Pati Marta Vadezi Adri Gatavis of Labis, Egrets of Udos Commission, Trevantas Hodomazets Hrametim Shar, the Bulis Gatavis of Labis Gadats Hotelabamiro, Sachelas Lobis Probatis, the Uridul Dahmare Bisakit, Tasam Ministro Snobit, Maturis Erticalia, the Artser Tiara Sutslovani, Commission Sulora Sipatem Bis Ganets Hadigani Hila, Maturis Erticalida, Otiara Sutslovani, Pati Marta Sak, maybe Romlebs Commission Vadezi Adri Gatavis of Labis Recommended Siagasa, Sasamar Hushiga, the exam, the Bassamar Husgadas Hotelabis. თანამშრომლობა მათი ქცევა დაწესებულება და მათი მზაობა და ისინი ვადაზეთ არიან განთავისუფლებული ეს უფრო ცენტრო შემთხვევაა რა შეიძლება არასრულწლოვნებს საკუთი ძიმე დანაშაულებით არიან არასრულწლოვნები რომლებიც იყვნენ საშუალო დაწესებულებაში და მათი ქცევაც არ შეესაბამება იმას რომ მზაობა აქვთ იმისი რომ გამოვიდნენ ვადაზეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლებმა ბათუმში ფულის გამოძალვაში ეჭვმიტანილები დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით დაკავებული არიან მინდია ჩხობაძე, მეცახელად ტაიგოვიჩი, უჩა ბოლქოძე და ირაკლი ანდღულაძე, რომლებიც მეწარმეებს დაშინებით მუქარითა და ქურდული გარჩევების გზით სხვადასხვა ოდენობის ფულად თანხას ძალავდნენ. დანაშაული 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. სისხლის სამართლის საქმე შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი იძიებს. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლებმა ქალაქ ბათუმში დააკავეს ორგანიზებული დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები მინდია ჩხობაძე, მეცახელად ტაიგოვიჩი, უჩა ბოლქვაძე და ირაკლი ანდღულაძე, რომლებიც მეწარმეებს დაშინებით მუქარითა და ქურდული გარჩევების გზით სისტემატიურად ძალავდნენ სხვადასხვა ოდენობით ფულად თანხებს. დანაშაული ითვალისწინებს 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას, სისხლის სამართლის საქმეს იძიებს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი. აქიანი რა დაუნაუ დაუბიჯო დაუნაუ ხნავენი დაუნა გეკნა არიჩი შენ ფული რაკენი რო კაც ფული ხო უნდა ხო იცი რაკენი ხო ვიცი ნუ ნახავე რა მამული ვერ გევიგე რა სამო ნახავმე მაგ ვიცხეთ რა თქვია ნახავ ჯუ ნახავ და შენ ბიჯო მომისმინე აგერ კიდეც ლაპარაკო ხო ხედავ ტელეფონში სულად ლაპარაკს რა სუძახი ნახავ მეთქი გითხარი ხო რა გინდა ბიჯო შენ ბიჯო შენ თან ვაფშე რა მინდა რა საქმე მაგეთი რომელი ხარ ჯერ ერთი ვერ მივხვდი ხელი რომ დამარტყიგი ხარ ხო ხელი რომ იგივა ხო ხელი რომ მომხდი ხო ჩემი დაის ფულს თხოვთ ხო და წერეთლის გამძირზე 13 აგვისტოს მომხდარ ავტოსაგზაო შემთხვევაში ეჭვმიტანილი მძღოლი 1987 წელს დაბადებული ლაშა ქაჯაია სამართალდამცავებმა 28 აგვისტოს დააკავეს. ამოღებული ავტომანქანა მიცუბიში პაჯერო, რომლითაც ქაჯაიამ ავარია მოახდინა და დანაშაულის კვალის დაფარვის მიზნით მანქანის დაზიანებებიც აღადგინა. ლაშა ქაჯაიამ ჩადენილი დანაშაული უკვე აღიარა, ის მიცემულია პასუხისგებაში, რაც 11 წლით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. 13 აგვისტოს დაახლოებით 21 საათზე თბილისში წერეთლის გამძირზე ავტომანქანას შეეჯახა ქეთევან ზარანტიას და მის მცირეწლოვან შვილს შვიდი თვის ილია გულუას, რის შედეგადაც ორივე გარდაიცვალა. მძღოლის შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. სანზონიდან მოძრაობდი წერეთლის მიმართულებით, ერისთავის ქუჩაზე გავჩერდი სვეტაფორზე. ტრანშულის ამთების შემდეგ მოძრაობა დავიწყე გამოფენის მიმართულებით. დაახლოებით შუქნიშიდან 30-40 მეტრში ვერ შევამჩნია პიროვნება, არ ჩანდა ღერძულა ხაზზე იდგა და მოვახდინე შეჯახება მუხრუჭის გარეშე. ამის შემდეგ შემთხვევის ადგილიდან მივიმალე. ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებების, გარემოთვალყურეობის კამერებით განხორციელებული ჩანაწერების მოპოვების და სხვა ოპერატიული ღონისძიებების შედეგად 28 აგვისტოს დადგენილი და დაკავებული იქნა დამნაშავე მძღოლი 1987 წელს დაბადებული ლაშა ქაჯაი.
ასევე ამოღებული იქნა ავტომანქანა Mitsubishi Pajero Io, რომელთაც მან მოახდინა შეჯახება და დანაშაულის კვალის დაფარვის მიზნით მოახდინა მანქანაზე არსებული დაზიანებების აღდგენა. მან აღიარა ჩადენილი დანაშაული. ლაშა ქაჯაია მიცემული იქნა პასუხისგებაში საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 276 მუხლის მე7 ნაწილი და 28 მუხლით, რაც ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 11 წლის ვადით. საქართველოს ავიაცია ლიბერალური უსაფრთხოების გამო შესაძლოა შავ სიაში აღმოჩნდეს. ამის შესახებ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ვერა ქობალიამ ბათუმში პრეზიდენტის ხელმძღვანელობით გამართულ შეხვედრაზე განაცხადა, რომელსაც ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები და გუბერნატორები ესწრებოდნენ. როგორც ხდომაზე მიხეილ ცააკაშვილმა აღნიშნა, ვერა ქობალია ირლანდიაში იმყოფებოდა, სადაც კომპანიის საქართველოში შემოსვლასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები გამართა კომპანია რაინერ ეარის წარმომადგენლებთან. როგორც ქობალიამ აღნიშნა, რაინერ ეარის მოთხოვნა საქართველომ ხელი მოაწერა ერთიანი საჰაერო სივრცის ხელშეკრულებას და მზადყოფნაში მოიყვანოს აეროპორტებიც. სხდომაზე პრეზიდენტი სააკაშვილი გამოვიდა ინიციატივით, შევიდეს პარლამენტში შესაბამისი კანონპროექტი და მაქსიმალურად გამკაცრდეს საავიაციო უსაფრთხოება. მისი თქმით, მესტიაში წლის ბოლომდე ახალი აეროპორტი უნდა აშენდეს. როგორც სააკაშვილმა აღნიშნა, მესტიაში პირველი თვითმფრინავით თავად ჩავა. პრეზიდენტის თქმით, ახალი აეროპორტები ასევე უნდა აშენდეს ფოჩში, თუშეთსა და ამბროლაურში. რათა ვისაუბროთ ტურიზმის და ზოგადად კერძოდ აეროპორტების შენებლობაზე. პირველად ამ რეგიონში, არც თურქეთში დაფრინავს, არც შუა აზიაში, არც პოსტსოვიეტურ სივრცეში რაიანეირი შემოვიყვანოთ საქართველოში. და მე გთხოვოთ, რომ მოგავკეთოთ ინფორმაცია ამაზე. რაინერს ძალიან დიდი ინტერესი აქვს საქართველოში შემოსვლა. თავიდან ფრენა დაიწყო ევროპის ქვეყნებში და შემდეგ როგორც ცენტრალური ჰაბი შეიქმნა საქართველოში ამ რეგიონში. იმისთვის რომ რაინერ შემოვიდეს და შესაძლებელია საქართველოდან იფრინო მესადმე? საქართველოდან რომ ეს იყოს მათი ცენტრი ამ რეგიონში. მაგრამ ხო წესი ევროკავშირის გარდა არც ერთ ქვეყნებიდან არ დაფრინავს. თუ არის პრეცედენტი რომ ევროკავშირის გარეთან სადაც ეს იქნება პირველი, სადაც ასეთი მიმართულებით შემოვლენ და ძალიან დაინტერესებული არიან რომ ზუსტად აქ შექმნან პირველი ცენტრი ევროპის ახლა ევროკავშირის გარეთ. მაგრამ რამდენიმე პირობები აქვთ აუცილებელი რაინერისთვის. ერთ-ერთი არის ერთიანი საჰაერო სივრცის ხელშეკრულებაზე ხელის მოწერა და მეორე არის ეს არის აეროპორტების მზადრო იყვნენ აეროპორტები როგორც ქუთაისის აეროპორტი. რაც შეეხება ერთიანი საჰაერო სივრცის ხელშეკრულებაზე, ამ მომენტში გვაქვს სირთულეები. ეს სირთულე არის ის რომ გვაქვს სამწუხაროდ ის მომენტი რომ შეიძლება ევროკავშირში ჩავხსვან შავ სიაში საავიაციო საქართველოს საავიაციო სამოქალაქო ავიაცია და ეს არის ზუსტად იმიტომ რადგან ლიბერალური უსაფრთხოების მიმართულებით მუშაობდნენ. დავალება იქნება რომ დაუყოვნებლივ პარლამენტში შევიტანოთ ყველა კანონი რომელიც გაამკაცებს საავიაციო უსაფრთხოების ყველა ნორმას. დღესაჭერაში საქართველოს პრეზიდენტმა გუბერნატორებთან ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრ ვერა კობალიასა და ტურიზმის დეპარტამენტის წარმომადგენლებთან შეხვედრა გამართა, სადაც 2010 წლის განმავლობაში საქართველოს ტერიტორიაზე შემოსული ტურისტების რაოდენობისა და ტურისტული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესებაზეც ისაუბრა. პრეზიდენტის განმარტებით წელს ტურისტების რაოდენობის თვალსაზრისით საქართველომ ბოლო 10 წლის განმავლობაში საუკეთესო შედეგი მიიღო. ამას გარდა პრეზიდენტის ინიციატივით ახალ წლამდე მესტიაში ახალი სათხილამურო ტრასა გაიხსნება, ასევე ახალი აეროპორტების მშენებლობისა და ავიახაზების მუშაობის საკითხიც განიხილა. ამას გარდა საქართველოში კულინარული სასწავლებელი გაიხსნება. პრეზიდენტის თქმით, ინიციატივა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრ ვერა ქობალიას ეკუთვნის. სააკაშვილის განმარტებით კულინარია ტურიზმის სტრატეგიული დარგია და ახალი ინიციატივა ქართული კულინარიის საზღვარგარეთ გატანას ხელს შეუწყობს. აჭარაში რამდენი ყავს ტურისტი და ხო? ეს მონაცემებით უკვე 718,000 ევრო. 718,000, მაგრამ ჩვენ აღვიცხავთ ეს ტურისტები როგორ აღირიცხებ? ეს არის აღრიცხული ყველა სახის სასტუმრო და ყველა სახის ეგრეთ წოდებული სასტუმროდ გადაკეთებული სახლი, სამწუხაროდ აღრიცხვას ვერ ვახერხებ. აი მაგათ კორპუსები როდეს ბათუმში და თქვა დიქირაოს ვიღაცა ეგრეთ წოდებულ კოიკას. შეუძლებელია, რომ ფაქტურად ყველა სახლი თითქმის ცენტრში. თქვენი ვარაუდი რა თქვა 718 აღრიცხეთ სასტუმროებში და ზოგადად რამდენია უკვე შემოსული? მინიმუმ 15% კიდევ დაემატება ციფრს. საბოლოო ჯამში ოკუპირებული რეგიონების გარდა საქართველოს პოტენციალი მე ასე ფიქრობ უახლოეს 5 წლის თავზე არის სადაც 10 მილიონი ტურისტი თუ კარგად ვიმუშავეთ და ამას მანდა ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მუშაობის შედეგი. დავალება იყო გაცემული ჩემი რომ მესტიაში წლის ბოლომდე აშენს აეროპორტი. ეს რეალისტურია, შესაძლებელია თუ როგორ არის საქმე? რა თქმა უნდა შესაძლებელია. მიკროფონთან ცოტა.
ფაქტიურად ორი კვირა რაც დაიწყო იქ მოქმედება და უკვე ასაფრენიზოლის დაგება მიმდინარეობს უკვე იქნება ბეტონის ასაფრენიზოლი აღჭურვილი და განათებით და რადიოსალოკაციო თანამედროვე საშუალო სანავიგაციო სისტემებით რა თქმა უნდა წლის ბოლომდე სავსებით შესაძლებელია უკვე თითქმის დამთავრებული მოლაპარაკება აღჭურვილების მომწოდებლებთან